Ხერთუბნის საბავშვობაში მიმდინარეობს რეაბილიტაციის სამუშაოები. რეაბილიტაციის სამუშაოები დასრულდება მიმდინარე წელს. Ეს არის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი პროექტი იმ კუთხით, რომ ადგილობრივი მოსახლეობა შეძლებს ბავშვები ატაროს თანამედროვე სტანდარტებით მოწყობილ საბავშვობაში. Პროექტი ხორციელდება რეგიონალური ფონდის თანადაფინანსებით და ჯდება დაახლოებით 1 მილიონი ლარი. Ჩვენ ვიმყოფებით ხერთუბნის ტერიტორიაზე, სადაც მიმდინარეობს საბავშვო ბაღის რეაბილიტაცია. Ეს იქნება გათვლილი დაახლოებით 200 ბავშვზე, 8 ჯგუფზე და დააკმაყოფილებს ორი სოფლის მოთხოვნას, ბავშვების მოთხოვნას. Ეს არის სოფელი ხერთუბანი, სოფელი თორტიზა. Თანხობრივად ამ რეაბილიტაცია ჯდება დაახლოებით მილიონი ლარი და წლის ბოლომდე იქნება დამთავრებული. Ეს იყო გარდამავალი პროექტი, მაგრამ ჩვენ მოახერხეთ თანხების მოძიება და ეს საბავშვო ბაღი წელსვე იქნება დამთავრებული. მიმდინარეობს ხელთუბნის ბაღის რეაბილიტაციის სამუშაოები. Ამ ეტაპზე შესრულებული გვაქვს დემონტაჟის სამუშაოები სრულად და დაწყებული გვაქვს უკვე ლესვით სამუშაოები, ფაქტიურად თეთრ კარკასს რაც იგულისხმება. Ეს პროექტი მოიცავდა 2022 წელს დასრულებას, თუმცა ეხა მიდის მოლაპარაკებები, რომ დავასრულოთ წელსვე. Ჯამურად არის 5-თვიანი პროექტი და სავარაუდოდ წლის ბოლოსთვის უკვე იქნება სრულად რეაბილიტირებული.